გამარჯობა, მე ვარ ნიკო და ეს არის ჩემი არხი დასპიქს ნიკო. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ და ვიმსჯელებთ ტოლსტოის ერთ-ერთ განსაკუთრებულ ნაშრომზე აღიარება. მაგრამ სანამ დავიწყებთ ამ ნაშრომის მიმოხილვას, მე მინდა დაგისვათ ასეთი კითხვა. რა არის თქვენთვის სიცოცხლე და რამდენად მნიშვნელოვანია ის? კომენტარებში გაგვიზიარეთ თქვენი აზრი და ერთად გავაგზავნოთ მსჯელობა. ახლა კი შევუდგეთ ნაშრომის მიმოხილვას. ტოლსტოის ეს ნაშრომი აღიარება დაიწერა 1882 წელს და გამოქვეყნდა 1884 წელს. როგორც ხედავთ, ეს ნაშრომი არის სავსებით თხელტანიანი, რომლის დასაკითხად ალბათ დაგჭირდებათ რამდენიმე საათი, მაგრამ გასააზრებლად კი შეიძლება დაგჭირდეთ მთელი ცხოვრება, რადგან ავტორი აქ წამოჭრის ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელზედაც ყველა მოაზროვნე ადამიანმა უნდა იფიქროს. მე ეს ნაშრომი წავიკითხე თურქულ ენაზე, ამიტომ სურს რომ წაგიკითხოთ ერთი მნიშვნელოვანი ამონარიდი წიგნიდან, საიდანაც დავიწყებთ წიგნის ღრმა მიმოხილვას. Üzerinde durduğum şeyin çokmuş olduğunu ve ayaklarımın altında hiçbir şeyin olmadığını hissediyordum. Razets videki ფეხქვეშ ყველაფერი გამომეცალა და ამას გრძნობდი. ამ ამონარიდიდან შეიძლება პარალელების გავლება ნიცშეს ბოლო წლების ნაშრომზე, ეს არის კერპების მწუხრი, ანუ როგორ ფილოსოფოსობენ ჩაქუჩით. ამ ნაშრომში ნიცშე იყენებს ჩაქუჩს როგორც იარაღს დავაკაკუნოთ ყველა იმ ცარიელ, ყალბ, ცრუ იდეასა თუ რწმენაზე და გავანადგუროთ. აი ამ შემთხვევაში ტოლსტოი იღვიძებს ერთ მშვენიერ დღეს და აღმოჩნდება, რომ ყველა ის იდეა თუ რწმენა, რისიც აქამდე სჯეროდა, არის ყალბი, ცრუ და ცარიელი. საიდანაც ის განიცდის სულიერ ტკივილს. აი დადის იქამდე, რომ საერთოდ არ სურს ცხოვრების გაგრძელება. ჩემი აზრით, ტოლსტოის ეს ნაშრომი აღიარება არის ნაკლებად ლიტერატურული და უფრო ფილოსოფიური ტექსტი. სხვანაირად რომ ვთქვათ, ტოლსტოი გვთავაზობს პირად პერსონალურ ფილოსოფიურ მოგზაურობას მარადიული ძილის წინ. ტოლსტოი ამ ნაშრომში მიმართავს სამ კონცეფციას, როგორებიცაა ტკივილი, ეჭვი და წმენა. ამ სამი კონცეფციის ფარგლებში კი ავტორი ცდილობს გამოიკვლიოს სიცოცხლის მნიშვნელობა. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ტოლსტოი, როდესაც წერს ამ ტექსტს, მაშინ ის იმყოფება საკუთარი კარიერის პიკზე, მას არ აწუხებს არანაირი სოციალურ-ეკონომიკური პრობლემა და ყავს ძალიან ბედნიერი ოჯახი. მაგრამ ეს სიცარიელე იწყება მაშინ, როდესაც ტოლსტოი იწყებს ფიქრს სიკვდილსა და სიცოცხლეზე და ცდილობს მათი რაობის გაგებას. ტოლსტოი გვეუბნება, რომ ადრე მე ვწერდი, მხოლოდ იმიტომ, რომ მერჩინა საკუთარი ოჯახი. და ამერიდებინა თავი ასეთი ღრმა კითხვებისთვის. მაგრამ ახლა ვფიქრობ, რომ ცხოვრება არაფერია თუ არ იცი მისი მნიშვნელობა. ზუსტად აქედან იწყებს ტოლსტოი ცხოვრების რაობის და მნიშვნელობის უფრო ღრმად გააზრებას. აქედან გამომდინარე, ტოლსტოი სვამს ძალიან საინტერესო კითხვას. მე რატომ უნდა ზრუნავდე რაღაცეებზე, როცა ვიცი, რომ ძალიან მალე მოვკვდები? და როგორც მე, ასევე ჩემი ნაშრომები იქნება დავიწყებული. ტოლსტოი ამბობს, რომ ერთადერთი სიმართლე არის თვითონ სიკვდილი, რადგან მას შეუძლია წარმოაშინოს თუ რამდენად უმნიშვნელო არის ცხოვრება
და ცხოვრებისგან მიღებული ყველა ბედნიერება. მე კი მაქვს ასეთი კითხვა თქვენთან. ეთანხმებით თუ არა ტოლსტოის მოსაზრებას, რომ ერთადერთი სიმართლე არის სიკვდილი, რომელსაც შეუძლია წარმოაჩინოს თუ რამდენად უმნიშვნელო არის ცხოვრება და მისგან მიღებული ყველა ბედნიერება. ბუნებრივია ტოლსტოი აქ არ ჩერდება და აქედან გადაინაცვლებს და აგრძელებს მსჯელობას მეცნიერებაში, სადაც ცდილობს იპოვოს პასუხები ცხოვრების მნიშვნელობაზე. ტოლსტოი ამბობს, რომ მეცნიერება არის საზღვრული ფინით და მას არ აქვს არანაირი პასუხები სიცოცხლის მნიშვნელობაზე. აქედან კი ის გადაინაცვლებს რწმენაში და ამბობს, რომ რწმენა არის ირაციონალური და უსასრულო, ანუ infinite. და ის ფიქრობს, რომ თუ მეცნიერება არის საზღვრული, მაშინ მას არ შეუძლია დაუკავშირდეს უსასრულოს, ანუ უსაზღვროს. აქედან ის აკეთებს დასკვნას, რომ მხოლოდ რწმენას შეუძლია პასუხები გაგვცეს სიცოცხლის მნიშვნელობაზე. საინტერესო არის, რომ ეს მოსაზრებები არის პარადოქსული, რადგან ტოლსტოი შემდეგ აგრძელებს მსჯელობას და ამბობს, რომ თუ რწმენას შეუძლია ცხოვრების მნიშვნელობაზე პასუხის გაცემა, მაშინ ის სრულად არ არის ირაციონალური, პირიქით, ეს არის რაციონალური და მეცნიერება არის ირაციონალური. უფრო მეტიც, ტოლსტოის გააჩნია ძალიან საინტერესო წინააღმდეგობრივი შეხედულებები რაციონალურსა და ირაციონალურთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ ტოლსტოი გარკვეული პერიოდის განმავლობაში ცხოვრობდა სოფელში, სადაც ის აკვირდებოდა გლეხების ცხოვრებას და ეწეოდა მათ საგანმანათლებლო საქმიანობას. აქედან გამომდინარე, ტოლსტოი გვიზიარებს ასეთ შეხედულებას. ყველაზე ადამიანურად გლეხები ცხოვრობენ. მათ სწამთ, რომ თვითმკვლელობა ეშმაკისეულია და ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული უფლის წინაშე. მაგრამ საინტერესოა ის ფაქტი, რომ იგივე ტოლსტოი გვიზიარებს უფრო განსხვავებულ შეხედულებასაც. ის ამბობს, რომ მორწმუნე ადამიანები ურწმუნო ადამიანებზე უფრო საშიშია საზოგადოებისათვის. მათგან უნდა მოველოდეთ ყველაზე დიდ საშიშროებას. თქვენ იცით, რომ ტოლსტოი საბოლოოდ ტოვებს სოფელს, რადგან ის ფიქრობს, რომ აქ მან საკუთარი თავი ამოწურა და ძალიან რთულია გლეხების განმანათლებლობა, უფრო მეტიც თითქმის შეუძლებელი. ახლა კი თქვენთან მაქვს ასეთი კითხვა. ვინ არის უფრო საშიში საზოგადოებისათვის? ურწმუნო თუ მორწმუნე ადამიანები და რატომ? და ბოლოსკენ, ჩემი აზრით, ტოლსტოი დგას ორი წინააღმდეგობის წინაშე. ერთ მხარეს არის გონება, აზროვნება, რაციონალური, მაგრამ მტკივნეული, მეორე მხარეს არის რწმენა, ილუზია, ირაციონალური, მაგრამ ბედნიერება. თუ ამ ორიდან რომელს აირჩევთ, ეს არის დამოკიდებული თქვენზე, ანუ ადამიანებზე. რაც შეეხება ტოლსტოის, თუ რომელი აირჩია მან ამ ორიდან, ამაზე დასკვნების გაკეთება ძალიან რთულია, როცა ტოლსტოი გამოირჩევა წინააღმდეგობრივი შეხედულებებით. და ეს ჩემი მხრიდან არც იქნება მართებული, რადგან მე მიყვარს კრიტიკული აზროვნება და არა დასკვნების გაკეთება. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ადამიანი უნდა იდგეს ნიცშეს ჩაქუჩით ხელში და აკაკუნებდეს ყველა იდეისა თუ რწმენის კარებზე, რათა გადაამოწმოს და გაიგოს თუ რამდენად სავსე არის ან ცარიელი ერთი თუ მეორე და თუ აღმოჩნდება, რომ იდეა ან რწმენა არის ცარიელი, ანუ ყალბი, მაშინ ანადგურებდეს მათ. ამით ადამიანი შემოუშვებს თავისუფლებას. ამით ადამიანი მისცემს საშუალებას, გონებას, რომ იაზროვნოს თავისუფლად და იფიქროს ხმამაღლა. თუ მოგეწონა შენაარსზე, მაშინ დაალაიქე ეს ვიდეო.
გაუზიარე მეგობრებს, გამოიწერე არხი და მადლობა რომ გვისმენ. მომავალ შეხვედრამდე. See ya!